გამარჯობა, დღეს მინდა ვისაუბრო ტრილოგიებზე. პოდკასტზე განვიხილე ვრცლად, თუმცა არა დეტალურად. ყველას დიდი დისტი რაც შემხვდა აქ არის. მოდი ერთად დავიწყოთ. რომელიც შესაბამის შეფასებებიც მაქვს, რომელიც არ ვიცი ან არ მაინტერესებს იმისთვისაც. ვიმეორებ, რომ სუბიექტურია, ამიტომ სკრიმი თავისი დროისთვის რევოლუციური საშინელებათა ჟანრში იყო. თუმცა, აი აქ ჩავსვამ, მოდი, საშინელების დიდი ფანი არა ვარ. ბლეიდი ფაქტიურად დაიწყო მარველის კინოსამყარო. ერთ-ერთი პირველი კომიქსებზე კარგი შესანიშნავი ტრილოგია იყო. ნუ მესამე ფილმი ცოტა სუსტი არის, მაგრამ პირველი ორი ორიგინალურია საკმაოდ. ვესლი სნაიპსი საუკეთესო ბლეიდი. ნუ, მოდი, აქ იყოს, მესამე ძალიან ცუდია. რომანსების დიდი გულშემატკივარი არ ვარ, როცა ტრილოგია ისე. Ну, ჩემთვის არა, მესმის რომ ეს პირველი ფილმი კარგია, მაგრამ დანარჩენი ხერხი, ანუ სო. ხო, ეგ არის კი, ხერხი. Ну, ვიმეორებ, საშინელებს იმით არ უყურებ, რომ არ მომწონს, და არა იმით, რომ მეშინია. მაგრამ, რავი, სო. კარგია. ვერ ვიტყოდი, რომ პირველი ორი განსაკუთრებით მომწონს. მესამე ფილმის პრობლემა ყოველთვის არის აი იმიტომ არის საინტერესო განსახილი. აი სამი ფილმი ძლიერ რომელიც აქვს ეგეთი ფრენჩაიზები. Star Trek-ი თავის დროზე საკულტო კლასიკა. ჩემთვის ეხლა რო უყურო, უბრალოდ არ არის. ან კარგი არის, აქტინგი კარგი, ან მსახიობები საკმაოდ შესანიშნავად ასრულებენ როლებს. სიუჟეტიც არაუშავს, მაგრამ სპეცეფექტები ბროდ არავის არ ურჩევდი რომ ეხლა დაიწყოს Austin Powers. რა თქმა უნდა, აქ ან ნუ აი გართობის მიზნით, ანუ ჩემ პირადი ლისტია, ვიმეორებ, ამიტომ რომელს ჩავრთავდი, რომელს როგორ უყურებდი, აქ შესანიშნავია წმინდა, სადაცაც ჩემთვის აი ეგ აი ეხლა ვერ უყურებდი, სამეს ეს ნორმალურად კარგი ასპექტი და სადაც ბე უნდა იყოს. და გადმოვედით ბრაიან სინგერს. აქ ბრაიან სინგერის ორი ფილმი, პირველი არ იყო First Class, ბრაიან სინგერის არ არის. ანუ დაუბრუნდა X-Men-ების ფრენჩაიზს. Ну Days of Future Past-ზე ვისაუბრე და ჩემთვის საუკეთესო კომიქს ფილმია ერთ-ერთი და არა საუკეთესო X-Men ფილმი. უბრალოდ გასაოცარია, ბევრს აი საკმარისად ვერ ვიტყვი რამდენ კარგია აპოკალიფსი. იმის მიუხედავად, რომ ოსკარ აიზიკი კარგი აპოკალიფსი იყო, სუსტი სცენარია. Minds აქ First Class-ი და Days of Future Past-ის ხარჯზე. პირველი ორი ფილმის ხარჯზე და მოვედით ფრანსის კოპელასთან. Ну, მაინც აქ არის მესამე ფილმი ამ ორ ფილმთან შედარებით არის შედარებით დაღმასვლა თორე. პირველი ორი კლასიკაა. ვისაუბრე კიდეს, მე მგონი, Godfather-ზე. აი ერთ როლზე რო აიღო დენირომაც და ბრანდომაც ოსკარი და რამდენი ოსკარი მოხსნეს თავის დროზე და რავი წიგნი ძალიან მაგარია. აი მესამე ენდი გარსია მომწონდა უბრალოდ სოფია კოპელას ნამდვილად არ დაყოფილიყო ფილმში. არა უშეს, მე მგონი ეხლა ინდი დირექტორია რაღაც დამოუკიდებლად. Men in Black-ი, ну ეხლა ვიყურებდი. აი ჯოშ ბრონინი აღარ იყო საჭირო. ტომი ლი კარგად თამაშობდა, ანუ აი მსახიობი, ну მოხუცი იყო ვისმის რა თქმა უნდა კარგად და ვისმისე ცოტა ის არის რა, controversial-ი ხა საუბარი, მაგრამ ну ეხლა ვიყურებდი, კარგია. მოდი აქ. Pirates of the Caribbean, ну, ჩემთვის აქ არის. ეხლა ან ბინჯი მაინც აქ ან აქ. Ну, სამივე ძალიან მომწონს, ან თუ აქ ტრილოგიაზე, ან ტრილოგიაზე X-Men-ის თქვი რომ ერთი ფილმი ჩამოვარდება აი რაღაც თემაში. ჩემს დაკ სამივე ძალიან კარგია და შეფასებით რომ ვიყოთ ზოგადად ან კრიტიკულად, მესამე ყველაზე სუსტი, მაგრამ დეივი ჯონსის ისტორია ალბათ ყველაზე ახლოს იყო რაღაც მეკობრულ და ფანტაზიური ჟანრის რაღაც კულმინაციასთან და საჭიროც იყო. მე მესამე ფილმი მიმაჩნია, რომ ძალიან ძლიერია ჰანზიმერის საუნდტრეკებით. ჩემთვის აქ არის ნებისმიერ დროს შემიძლია ჩავრთვა და უყურო. ვიმეორებ, რომ ყურებადობის მიხედვით არის ეს. უცხო ენდინგი. მოუწონა. Ну, კარგი იყო, მოდი აქ იყოს, დროები შეიძლება შევცვალო. კაპიტანი ამერიკა. კაპიტანი ამერიკა. Ну, Winter Soldier-ის საუკეთესო კორეოგრაფიით გამოირჩევა. Russo Brothers-მა მაგრად გადაიღო Civil War-იც, ну, რაც შეეძლო ფილმის დონეზე. პირველი, ну, ბევრი ამბობს, ცუდი იყო, თუმცა არაუშავდა. Ну, კაპიტანი ამერიკა ერთ-ერთი საუკეთესო ტრილოგია Marvel-ში.
თვითონ ანუ სოლო ტრილოგიებზე ან ერთ გმირზე, ამიტომ ყველა ვარიანტში აქ ჩაის, ნუ საშინებებს მე არ ვიყურებ, იმიტომ არ მოწონს და არა იმიტომ რომ მე შინია ვიმეორებ, პირველი ვიცი რომ კარგია დანარჩენები, აი საშინებებს იქამდე არ მეიქებენ, სანამ გონია ხალხს რომ მიდის რომ შეეშინდება და რაღაც ემოციას გამოიწვევს. აი რაღაც ძალიან ისეთი ჟანრია, როგორც კომედია გაფუჭდა, ისე გაფუჭდა საშინებების ჩემი აზრით, იმიტომ რომ ხაი ჩიპ ჯოუქს ან ჩიპ რაღაც ტრიუკები ყველა რო ხვდება უკვე და მარტივია გამოცნობა, ხუმრობა და ორი გასპი, ანუ სწრაფი რეაქციის ჟანრია ორი. მარტივი ნოლანის შედევრი, ესე თუ გადმოდიოდა სუპერ გმირების კომიქსები ზოგადად კინოეკრანზე, არ ვიცოდით, მაგრამ ნოლანია. არ ჭირდება ნოლანს ბევრი საუბარი. ეს რა მოდის? ა ვოლცენდი. ედგარ რაიტის, ხო? ედგარ რაიტი ძალიან მიყვარს. ეხავე დავის, აი ძალიან მაგარი კომედია და პოსტაპოკალიპტური როგორიც უნდა იყოს ფილმები. ძალიან მიყვარს. სტატრეკის ახალი ტრილოგია, JJ აბრამსის, მე მგონი სამივეში JJ იყო. Ну, чемთვის კარგია. Ну, მე ვიყურებდი ამას, ძველი სტარტეკის ფანი არა ვარ, თუმცა ეს ძალიან მიყვარდა. Beyond-ი შეიძლება ისე ძალიან არა როგორც პირველი ორი, მაგრამ კარგია. SpongeBob-ი. Махсус ერთი ანტონიო ბანდერასი რო თამაშობდა ბოროტ მოქმედს. Моди ახ ჩავსვა, მაინც ცუდი არ არის. А X-Men-ების ორიგინალი ტრილოგია. Brian Singer-ის პირველი ორი იყო, ვიცით და მესამე იყო პროდიუსერის ბიჭის. ნეპოტიზმი სული მარჯვებს ჰოლივუდში. აი Let's Stand-ი ბევრს არ მოწონს, მაგრამ ჩემთვის კარგია. პირველი ორი რევოლუციურია. მე აი Let's Stand-ი იმიტომ მომწონს, რომ კარგი კომიქსის ადაპტაციას ცდილობს. იმის მიუხედავად, რომ როგორც ფილმი სუსტია. აქ იმსახურებს ნებისმიერ ვარიანტში. Star Wars-ი, ახალი ტრილოგია, ნამდვილ ტრილოგიაში სამი ტრილოგია იყო, ეს JJ-ის და რაიან ჯონსონის. Ну, რავი, კეტვინ კენედი რას ჩაუდგა სათავეში Star Wars-ს და ლუკას ფილმს, ანუ ჯორჯ ლუკასმა გაყიდა Disney-ის ხელში, ცოტა ისეთი არის. არა, არ ვანდობდი რა, ბავშვს არ ვანდობდი Disney-ის და არც ფილმებს ვანდობ Star Wars-ის, მაგრამ ჯორჯ ლუკასმა სულიც გაყიდა, ესე რომ ითქვას. არა პირველს არ აღშოდა Force Awakens, მაგრამ ნოსტალგიის ნოტზე იყო მთლიანად ფილმი. Ryan Johnson-ის მეორეს და მესამე ცოტა ძალიან სულ მესამეს ვერ გამომართა. მეორე, აი Ryan Johnson სანამ იყო და ზემოდან პროდიუსერები არეუბნებოდნენ როგორ უნდა გადაიღო, აი მეორე ფილმს არ აღშოს. მაგრამ ბევრი მაინც ისეთი გადახოვებია, რომ ორიგინალის ხარჯზე ხდება ყველაფერი საერთოდ. მოდი აქ, ნუ აქ იყოს. ძალიან არ გავატა, ნუ ჩავრთავდი და უყურებ და სხვასაც ვურჩევდი, რომ Star Wars-ს თუ მოწონს ეგეთი სტილის რა უყუროს. თუმცა პირველი ეს არ უნდა უყურონ. იერარქიულად უნდა მიყოთ, ხო? ეს არის რკინის კაცი. აი საერთოდ რობერტ დაუნი ჯუნიორმა და ჯონ ფავრომ ხა როგორც მანდალორიანსაც იღებს. პირველი სეზონი კაი იყო, მეორე არ იყო ისეთი. აი იგივე არის აქაც. პირველი ძალიან მაგარია, მეორე არც ისე. და მესამე საერთოდ შობის ფილმია რა, გასართობი. პირველის ხარჯზე, ანუ აქ აი რეალურად ძალიან მაგარი პერსონაჟი, ბილისტ პერსონაჟია, რომელიც გადმოვიდა ეს ტირში არის ახლა Iron Man-ი დამსახურება რობერტ დაუნი ჯუნიორის, ჯონ ფავროს და კემი ფაიგის და ზოგადად მარველის რა, დასაბამი მიცეს სამყაროს. იმსახურებს აქ სემ რეიმის ორიგინალ ტრილოგია და ვისურვებდი რომ 4 ფილმი ყოფილიყო, მაგრამ მე ენდრიუ გარფილდი არ იქნებოდა, ენდრიუ გარფილდის მომწონს, ტომ ჰოლანდის მომწონს და ზოგადად სპაიდერმენზე ცუდი ფილმი არ ვიცი, ანუ სამ ფილმში ორი მაინც ხოლმე კაი, ან ერთი. მეორე ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი, ანუ მესამეს ვიც რო აკრიტიკებენ, მაგრამ აი რაღაც მომენტში მინდა აქ ჩავსვა რა. პირველი ორი ფილმი რო იყოს მარტო მესამეს რაღაც სხვა ასპექტები უეჭველი აქ ჩავსვამდი. მე დროვით აქ იყოს. ვერ ვიტყოდი რომ X-Men-ებს როგორც ტრილოგიას ჩობს. დანაკ აქ არის. შეიძლება კარ ეს ჩამოვიყვანო, მაგრამ ძალიან მიყვარს ესეთ ჟანრში. აი ესეთი ჟანრში არ არის უბრალოდ უყურებდი ეხლავე. ვიმეორებ ყურებადობის მიხედვით. Ну, მაინც აუწყდეს ემრემი ძალიან უყურს. საშინელება რაღაც ვერ ვარჩევ. ჩავსვამ აქ თუ დავინახე რა არის. აი Dawn of the Dead-ი მომწონს, Zack Snyder-ის, დანარჩენი კარგად არც ვიცი, მოდი აქ იყოს. Matrix Trilogy.
რევოლუცია. აი ზოგადად ფილმის ინდუსტრიაში რევოლუცია, მეორე და მესამე მისმის რომ აი პირველს ჩამოუვარდება, მაგრამ არც ერთ სხვა ფილმს არ ჩამოუვარდება. ეს ყო უბრალოდ აზრისა და ექშენის და ყველაფერი რა, ან როგორი დირექციას უნდა ქონდეს, კორეოგრაფია, ყველაფრის. 99-ში პირველი გადაღებული ვიმეორე. 99-ში ეს ფილმები არ გამოდიოდა და ეხლაც არ გამოდის. ლოგანის ტრილოგია, აი პირველი ძალიან ცუდია. მეორეს არაუშავს, აი ტოკიოში რო ხდება. და ოლდმენ ლოგანი კომიქსი კარგად გადმოვიდა. ფილმზე, ან კომიქსი მირჩევნია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრი ძალიან მაგარი პერსონაჟია და სხვანაირად ხდება. იმედია იქნება რაღაც მომენტი რომ გადმოიტანონ, იმიტომ რომ მარველმა ხო შეისყიდა, ეხა დისნეიმ ხო შეისყიდა 20th Century Fox-ის ყველა პერსონაჟი, ზოგადად 20th Century Fox. იმედია მარჩემ ჩანელსაც შეისყიდიან და გადამიხდიან დიდფულს. Ну, არ გავიყიდები, მე DC-ის კაცი ვარ. იყოს აქ მესამე ფილმის ხარჯზე. Aish versus Dead Evil Dead ხო? Всё, მომწონს ფილმები, კარგად არ ვიცი, მოდი აქ ჩავსვა. Indian Spielberg-ის ფულის მანქანა, Indiana Jones. თავისი დროისთვის, ну, აქ მაინც იმსახურებს. იმდენად ფანი არა ვარ, მაგრამ იმსახურებს, რომ აქ იყოს სამი ფილმი გასართობია, აი ეგეთ ჟანრში. აი ეს თები აღარ გამომრა, სულ ვიმეორე ფესტები აღარ გამომწუ, უბრალოდ შოუების ერა და სტრიმინგის ერა. ფილმები კარგი აღარ გამომდა ჩემი აზრით. ის თები როგორც იყო. ფრანკენშტაინის, ესეც ფრანკენშტაინის ვიცი. წიგნი ძალიან მაგარია, მაგრამ წიგნი არის 1 და აი 3 და 4 ფილმებს როგორ იღებენ. ცოტა უცნაურია, ან პრემისი აი დროისთვის ორიგინალურია. ნუ იყოს აქ. მეტრიუსის Don't the Planet of the Apes. შესანიშნავი ტრილოგია, მეოთხე ფილმსაც პოდკასტს თქვი რომ ველოდები. ძალიან მაგარი კორეოგრაფია, ვიზუალური ეფექტებიც, ნარატივი, სიუჟეტი როგორ ვითარდება, სამივე ფილმი ძლიერია. უეჭველი საყურებელი, ანუ არ ვიცი. ძველ ფილმებს არ უყურებ და ეს ძალიან მიყვარს. ბორნის ტრილოგია. აი სადღაც გაიცვითა, აი ჩემი აზრით ბევრი სხვა სპაის და ზოგადად ეგეთ ფილმებს აქვს სიუჟეტიან აგენტებზე და ეგეთ ფილმებს სადაც შვაში იყო ბორნი. ჩემთვის საუკეთესო არასარი იყო. მოდი აქ იყოს. კრინტი სტუდის დოლარ ტრილოგი, მილიონ დოლარ ტრილოგი ეგრეთქო, ხო? აი კარგია, ვესტერნისთვის ერთ-ერთი საუკეთესო ტრილოგია. იმდროს არც გამოდიოდა მე ტრილოგიები, კრინტი სტუდი მომწონს, როგორც რეჟისორიც ძლიერია, აქ ჩავს. ბოდიში. Ну, რა თქმა უნდა, გადმოვედით ტოკითან, ფანტაზიის ღმერთთან, ანუ და პიტერ ჯექსონთან ფანტაზიის გადმოტანა როგორ უნდა და ფილმის შექმნა. ვიმეორებ, რომ აი შეიძლება გაიცვით ამ დენზე რომ ამბობ, მაგრამ ეს არის ზოგადად როგორი უნდა იყოს ფილმი, არა ტრილოგია, ფილმები. აი სამი ფილმი, ერთი ისტორია და ერთი განსაკუთრებული ისტორია. უბრალოდ ესეთი რამე არ არსებობს. ეს ხოლმე ვერ შევადოთ, ვერცერც ან რა ჟანრის არ უნდა მოგწონდეთ, ესეთი რამ არ არსებობს. ტოკინი ხო გასაოცარია და ფილმები რო ესე მაგრად გამოვიდეს, ზოგადად არ გამოდის ხოლმე ეგრე. ბრავო პიტერ ჯექსონს, ეხა ჰობიტზე ხშირად შენიშნოს ასე, მაგრამ წიგნი არის აი 300 გვერდი. ჰობიტი ჩემი ფავორიტი წიგნია, 300 გვერდი მეტი როგორ უნდა გადაიღო. ფაქტობრივად ბონდე როგორ იტყვი გამოწველა, ფული მაქსიმალურად იშოვა, აი რა გიდა თქვენ. და ფილმებიც არაა ცუდი. და ეს გადმოდის იმის მიუხედავად ციგნებში ცოტა რაღაც სხვა დამატებით რაღაცები ხდება, შესანიშნავად არის გადმოსული. აი ვერაფერს ვერ დაუწუნებ ამათ. ვერაფერს. ზოგადად აი ხელოვნების ჟანრია. აი აქ ფილმი რო ხელოვნება ეს არის. აი ამიტომ არის. ეს რა არის? მადაგასკარზე გადმოვედით ბეჭდების ბრძანებიდან. ამის მერე ცოტა ისეთი საუბარი. Ну, გასართობიო, კარგი იყო. იყოს აქ. მიმ კულტურა ძალიან მიყვარს და შემდეგ მანქანებიც დიყოს აქ ვერ გამ აი ამ სამეს უყურებდი ხოლმე რაღაც კრიტიკულ თვალი თუ ვერ შევხედავ. აი საფრანგეთზე ზოგადად რა მოსაზრების ვარ, სხვა ვიდეოში ჩავიწერ პოლიტიკური აზრები არ მინდა აქ იყოს, მაგრამ როგორც საფრანგეთი და ვუდი ალენობი და ეგეთი რაღაცები არ მომწონს. აი ფრანგულ ფილმებს რომელსაც ვაღიარებ ერთადერთი რაღაც ძალიან ის კინემატოგრაფიას და რაღაცებს ვცდილობ არ მიყვარს, ერთ-ერთი ტაქსი მიყვარს ძალიან.
ტაქსი არის საჩემო. დანარჩენი საფრანგეთის ერთ ადგილზე გავუშვებ და სხვა დროს ჩავიწერ. ჯონ ვიკი რევოლუციური იყო, კარგია, ან რევოლუციური ექშენის ჟანრში, საბსიუჟეტიანში, კარგი ასპექტებით. House Train Dragon, ну, схвоებს ჯობს. Hobbit-ი. აი Hobbit-ზე მოვედი და ჩემთვის უეჭველი ბინჯია. აი ციკში ამდენი არ ხდება, როგორც თქვი უკვე. და კარგად გადმოვიდა, ანუ კარგად განავრცეს. იმიტომ შეიძლება წიგნის ფანიც ვარ, ანუ Hobbit ძალიან მიყვარს ესე გავრცობილადაც რომ არის უბრალოდ მომწონს და რომ დაბრუნდა ბიჭების ბრძანების კასტი. Bilbo Baggins-ი ჩემი საყვარელი პერსონაჟია მეორე. Ну, ჩემთვის ბინჯია უეჭო, ასე ვსაუბრ. Вернув. А, Джейсон, ხო? Friday the 13th. Ну, а, კარგი. Сашнебис არ უყურებ, არ მომწონს ჩემი ის არა, თორე კი არ მეშინია და რა. მე რამდენჯერ. Naked-განი, კომედიური კლასიკა. ეხლა შევარტოდი და უყურებდი. მithumetes როცა გამოვიდა ძალიან მაგარი იყო. აი კომედია, აი ხო შეიძლება ბლუპრინტი იყოს ეს დღესდღეობით რო იღებენ კომედიებს და ფილმები გამოვიდეს კარგი, ორიგინალური, კარგი სიუჟეტი. Ну, საჭიროა კარგი კომიკოსების და ეგ პრობლემაა რეალურად. მარტო გაფიცვების პრობლემა არ არის. ტრანსფორმერები, Michael Bay-ის ფიურსე ჩხუბებიან, მაგრამ უეჭველი ეხლა შევარტოდი და დაუცხებდი Megan Fox-ის შალაბოფი. ამ მიყვარს ან ტრანსფორმერი პირველი ორი ფილმი განსაკუთრებით როცა გამოვიდა როგორც გამოვიდა რა დანიშნულებაც აქვს ეხლა ჩავთვლე და უყურებ ჯურასიკ ვორლდი სპილბერგზე მესამე მგონი სპილბერგის აღარაა ხო პირველი ორი კარგი იყო ნუ აქ უეჭველია ორიგინალი სტარ ვორსი ჩემთვის აქ არის როცა გამოვიდა და როგორც გამოვიდა ჯორჯ ლუკასის შედევრია. Ну, ეხა, ან ბინჯი, მაგრამ ეხა არ შევრთავდი თქვენ ესე ვფიქრო. მოდი იყოს საკურებადობის მიხედვით ვარჩევ, ხო? არ ვერცნობ, მას ვერცნობ. This is it, Zack Snyder's თუგინდა რომ თუგინდათ რომ ნახევარი საათი ვისაუბრო ისე რომ გაბრაზებული ვისაუბრო, მაქვს This is ფილმების განხილვა ცალკე და მინდა კიდეც ცალკე ჩავწერო რაღაცა პოდკასტივით რომ მარტო This is-ზე ვისაუბრო და რა ხდებოდა და როგორ გაბრაზებული და გაცოფებული რომ ვისაუბრო ერთი საათი. თუმცა, ну, ეხლა რასაც ვიტყოდი, ბეტონის სუპერმენი კონცეპტი და ფრენკ მილერის გრაფიკული ნოველა რაც გადმოვიდა ძალიან მაგარია. Justice League-ს ოდესმე თუ გადმოვიდოთ, აი Unlimited Series თუნც უყურებ და ანიმაციის 2000 წლების რო გადმოვიდა ზოგადად Justice League-ის გადმოსვლა რო ხდება კინო ეგ დიდ ეკრანზე, ეგეც გასაოცარია. და აქ რომელიც შედის მენოსტელი საუკეთესო სუპერმენის ფილმი, კრისტოფერ რივსთან მოდიშ, მაგრამ საუკეთესო სუპერმენის ფილმი. აი უბრალოდ ძალიან ისეთი რო არ შავი, Watchmen-ზეც ჩხუბი რომ მიდის, Zack Snyder-ის Watchmen-ი არის მომავლის ფილმი. ყველას ვისაც გრაფიკული ნოველა და კომიქსები მოწონს, ყველა მიცის რომ Watchmen-ი ძალიან მაგარია. ნდომიც ექსპერტი არა ჟანრში და არის უბრალოდ გულშემატკივარი არის ეგეთი კომიქსების და არ გაზრდილა ეგეთ რამეზე არის მაგრამ ეს უბრალოდ ეს ასპექტები რაც აქვს ამ ფილმებს გასაოცარი და Justice League-ს რო გამოვიდა extended version-ია HBO-ზე და გადაიღეს და ფანებმა მაგდეს მიაღწეს ეგეც ძალიან მაგარია USA-ნები Ben Affleck-ი ძალიან მაგარი ბეთ საუკეთესო ბეტმენია როგორც კომიქსების სისტორიის Kevin Conroy-ის ვარჩავთ თამაშებში არკამის ბევრს ვისაუბრებ ახლა. ძალიან დიდი ხანი გავჩერდი. ეხლა დავიწყებ და უყურებ და ბევრადაც ხშირადაც უყურებ. ისე ხშირად არ, მაგრამ ნახოთ როგორ იქნება ჩემს განის სამყარო. თუ აჯობებს Zack Snyder-ს, არ ამგონი. პროპაგანდა მაჯობა Zack Snyder-ს მარტო. Terminator-ი პირველი ორი ჯეიმს კამერონის კარგი იყო. მესამე კამერონის არც იყო მე მგონი, ხო? Ну, აი აქ ჩემთვის, იმიტომ რომ პირველი არ მომწონს, მეორე ძალიან მაგარია და მესამე არ მომწონს. მესამე ცუდია. აი ეს რაღაც რო გადიოდა ადრე ხო? აი ჩემთვის არ ბავშვაში გადიოდა მე მგონი. პრიკულები ჯორჯ ლუკასის. ჩემთვის Revenge of the Sith არის საუკეთესო Star Wars-ის ფილმი. Clone Wars-ის კარგია, Phantom Menace-ს არ აუშვებს. ძალიან მიყვარს ზოგადად Anakin Skywalker-ის ისტორია და Star Wars-ი რატომაც მიყვარს და როგორც ლორი და ყველაფერს გავეცანი იმის მერე იყო ეს ტრილოგია. აი ძალიან overhate-ია, ამიტომ ჩემთვის აქა.
ჩემთვის აქ არის უეჭველი. თუ Star Wars ვინმეს მოწონს და Star Wars ვინმე აფასებს ამ ფილმების გამო, თუ უკეთესი პერსონაჟები ყავს ვიდრე ორიგინალ კასში იყო. აი ესეც controversial რაღაც საწინააღმდეგო ის ჩემი აზრია, მაგრამ ესეა. გასაოცარი ფილმებია და თავის როლზე არ დააფასებს. კორეოგრაფიას, სიუჟეტიც, ყველაფერი. ჯორჯ ლუკასის შვილი, აი სადაც 100%-იანი თავისუფლება ჰქონდა, ეს იყო. და ის რა არის, არ ვიცი. არ ვიცი. ეს საშინებებს არ ვიცი, ამ მეორე საშინება რატო არის, ამდენი საშინება ვერ ხვდები. თორი. ნუ თორი, აი მარველში ჩემი ფავორიტი პერსონაჟია, თუმცა ფილმები ძლიერი არ აქვს. პირველი კარგი იყო. ნუ ენტონი ჰოპკინსი რო თამაშობს. ოდინს უკვე მაგარია, მაგრამ არ ვიცი, მესამე ფილმი რაგნაროკი. კარგია, მეორე არ ვარგა დარქოლდი. Ну, акчаус. Укетесо შეიძლება თორზე იყოს და უბრალო ხუმრობა არ იყოს, ხო? მარველი ყველაფერს ხუმრობას რო აკეთებს. მის მიუხედავად რაგნაროკი მომწონს. This is feature fest. უეჭველი აქ, ასე ვსაუბრობთ, კლასიკა, Toy Story, ну, სხვა ანიმაციებისგან გამოირჩევა ყველასგან. Goofbandats ანიმაციებს ძალიან ადრე უყურე. შეიძლება ანიმაციებს ისე ვიდეო ჩავიწერო, მაგრამ უბრალოდ ძალიან ადრე უყურე. ძირითადად და ეგრე კარგად ალბათ ვერ შევაფასე. რობოკოპიც, ну, საინტერესო იყო, ჩემთვის არ არის. თანზე ახალ რობოკოპი რომ მოწონს. Lion King-ის მეორე და მესამე ფილმი თუ არსებობდა, ბევრი ალბათ არიცით. მაგრამ გადიოდა ადრე და მაგიტომ ახსოვს რაღაც სიმბას ბავშვები და დარბიან რა ის ბრეტები აქ. А, чем-то сарис. Пиро ძალიან მაგარია, მაგრამ დარჩენი როგორ ტრილოგია როგორ უნდა შევაფასოთ? ეს რა საშინებაა, ხო? ანუ, რამდენი საშინებაა? А, ჯეისონის ის მომწონს, კი. კარგია, მოდი იყოს აქ. ჰოლანდის სპაიდერმენი, ტომ ჰოლანდის მესამე ნოსტალგია ბაიტია თავიდან ბოლომდე, აი მის და მიუხედავად მომწონს, ძალიან მაგარია. რა თქმა უნდა, ტობი და ენდრიუ რო იქნება და დაბრუნდება. დოქტორ ოქტოპუსთან და გობლინთან ერთად პირველი ორი ფილმი სუსტია, თუ სხვა სპაიდერმენების პირველ ფილმს ვადარებთ. აი ერთ-ერთი პრობლემა რაც იყო მარველის, სპაიდერმენის სხვის ფილმებში კარგად იყო, მაგრამ დიდი ხანი ვერ ჩდებოდა, რადგან კონტრაქტის პრობლემები იყო. თუმცა თავის ფილმებში სუსტი, ანტონ ჰოლანდის ბრალი არა, აი სიუჟეტის თემა იყო ჩემი აზრით და აი მესამე თითქოს შეკრა ეს ორი. ნუ აქ ანუ So Iron Man is such a zemo chos. No, arjobs. Iron Man is verjobs. Verjobs Iron Man is zemo tan. Logan is zemo. Monkey King-i. Ah, Maxus gadioda. No, ar vitsi. Samives ver gavixsanep, magram ragats revolutsiuri da gasautsari dia namdva da iqo. კერკედი კაკალი. კერკედი კაკალი საუკეთესო რამე თარგმანში, უბრალოდ დაი ჰარდი და კერკედი კაკალი ერთ-ერთი საუკეთესო სახელია ზოგადად ფილმის რაც შეიძლება მოგვეფიქრებინ. მოგვიფიქრეთ, რა მგონი დაი ჰარდი ერთ-ერთი იყოს კერკედი კაკალი, არ ვიცი. ძალიან მიყვარს. რა თქმა უნდა, კარგია. ბენ სტილერის ზოგადად ეხაც დირექცია და პროდიუსინგი და თავის დროზე როგორც სახიობი უდიდესი კომიკოსია და დაფასება არ აქვს საკმარისი. და გასართობი იყო ეს თავის დროზე, კარგი, მესამე აღარ ვარგა, მაგრამ კომედიურ ფილმებს ვაფასებ ხოლმე, იმიტომ რომ ტრილოგია და ნორმალური რო იყოს იშვიათი. ჯონ ინგლიში ამ არა უშავდა. იმედია იყოს. ვერ ვიხსენებ. დიდი ვიდეო გამ ასე ვერ ვიხსენებ, მე მგონი ეს საშინება. დიდი ვიდეო გამოდის მაინც. რუჩი არ მეგ საკვარისადის ცნობილი არ არის. ის კარგი რომ იყოს ვეცოდნებოდა ალბათ ან საშინელებო. Bad Boys მესამ ძალიან ცუდი იყო. Bad Boys არ მომცეს ახლა Strike-ი. პროლოგი კარგი იყო. მარტინ ლორესი დაუფასებელი კომიკოსი ვიმეორებ კიდე. Godzilla-ს იაპონური ვერსიები არ მომცეს, ამერიკულები მომცეს, უცნაურია. მოდი იყოს. Ну чем-то сара, а. არ მომცეს ეს არ უყურე. ცუდი სანტას. Ну, комедиებს არავშო სანდას რაუნდი გადაიყო უკეთესი. ესეც კიკოც ან როუთ არ არის ჩემთვის. არა. Ну, უბრალოდ არა.
მე მგონი საინტერესო იყო, ცოტა დიდი გამოვიდა, მაგრამ რაც მახსოვდა ვისაუბრე. მადლობა, ნახვამდის.